მოგესალმებით, მე ვარ გელესან.ა. ვარ მთავარი ადმინისტრატორი გეოქს და მე ამ ვიდეოში გასწავლით როგორ გადავიყვანო ჩვენი საიტი Waila დომეინზე. ამისათვის შევდივართ y.la-ზე. აი აქ ვწერთ თუ რა დავაწეროთ სახელად ჩვენ საიტს, მაგალითად geolesson და მივწერთ control. აქ დაწერთ აი იმ საიტს, თუ რა საიტს გინდათ რომ დაარქვათ ეს საიტი. მოდით, მეც ჩემ საიტზე დარქმული მაქვს, დავარქვათ მაგალითად geleson.net. და აი აქ დაწერთ თქვენ ემაილს. აქ კიდე სახელს. და დაწერთ აი აქ. ახლა ამუშავებს მონაცემებს, ესე იგი ეს დომეინი არ არის უკვე არსებობს ეს დომეინი. ახლა დავაჭიროთ აი აქ geolesson.y.la. აი ეს დომეინი გადავიდა, როგორც ხედავთ, Waila-ზე, მაგრამ იგივეა როგორც geleson.net. მე ეს Waila გადავიყვანე geleson.net-ზე, რადგან მე მაქვს უკვე გადაყვანილი და ჩემზე არ იზავდა უკვე. ამით ეს გაკვეთილი დასრულდა. თუ რამე ვერ გაიგეთ, შეგიძლიათ შემოხვიდეთ ჩვენ საიტზე და დატოვოთ თხოვნები ზუგერტზე თქვენი თხოვნა.